მოგესალმებით, თქვენ უყურებთ ქრონიკის ახალ ამბებს სტუდიაში სოფო ცერცვაძე მუშაობს. რუსთავის გიგა ლორთქიფანიძის სახელობის თეატრმა არაქართულენოვან სოციალურად დაუცველი ოჯახის წარმომადგენელ მოზარდებს უმასპინძლა პატარება რუსთავის საკრებულოს მხარდაჭერითა და რუსული სათვისტომო როდნიკის ორგანიზებით სპექტაკლი ჯადოსნური შობა იხილეს. სახალხო ღონისძიების ფარგლებში მოზარდებს საშობაო საჩუქრებიც გადაეცათ. Шо бахарец элия, сакартвелуши да мек иде вертхалу улоцав. Хвелас ам шесанишна дгеса сауз да висац хвелазе ძალიან уқварс да винц хвелазе ძალიან элдеба холме ам дгеса сауз. Эс чони бавшебе ариан да русული საზოგადოება როდნიკა დღეს ერთი ძალიან ლამაზი დღია ჩუქა ჩვენს ბავშვებს რუსთაველ ბავშვებს ულამაზესი სპექტაკლი. Თავისი საჩუქრებით ბავშვები ძალიან ბედნიერები არიან. Შობა ახალწლის დღესასწაულს ტრადიციულად კულტურული ღონისძიებებით აღნიშნავთ. ძალსაც ქვემო ქართლში მცხოვრების სხვადასხვა ეროვნების პატარები სპექტაკლზე ჯადოსნური შობა მოვიწვიეთ. მსგავსი ღონისძიებები იმ მოზარდებისთვის არის მნიშვნელოვანი, ვისაც რუსული ენის უკეთ შესწავლა სურს. სპექტაკლშიც რუსულენოვანი სასწავლო დაწესებულებების მოსწავლეებმა მიიღეს მონაწილეობა. Ქალაქში შიდა გზების არეაბილიტაციო სამუშაოები გრძელდება ამ ეტაპზე ეზოებში ასფალტის საფარის დასაგებად მოსამზადებელი სამუშაოები ერთდროულად 21 და 11 მიკრორაიონში მიმდინარეობს. ამ დროისათვის აღნიშნულ უბნებში მოწესრიგდა შიდა კომუნიკაციები. ასფალტის დაგება რამდენიმე დღეში დაიწყება. Რუსთავის სასწრაფო სამედიცინო დახმარების სამსახური ახალი წლის დღეებში განსაკუთრებულ რეჟიმში მუშაობს. სამსახურის ხელმძღვანელის პატა ბაჩილავას განცხადებით სადღესასწაულო დღეებში გამოძახებების რაოდენობა გასულ წლებთან შედარებით გაორმაგებულია. Სასწრაფო სამედიცინო ცენტრში 31 დეკემბრიდან დღემდე სულ 1068 შეტყობინება შევიდა. Გამოძახებები ალკოჰოლური თრობის და ინტოქსიკაციის გამო, ასევე მომატებული არტერიული გიპერტენზია, ასევე მომატებული ანევროზული აშლილობები, რაც საბოლოო ჯამში განაპირობა გამოძახებების კვეთრი მატება. Ასევე ადგილი აქვს მსვავე რესპირატორულ დაავადებას, რომელიც საგანგაშო მაჩვენებლები ნამდვილად არ არის და ჩვეულებრივ ზამთრის სეზონისთვის მახასიათებელ ნორმებში ჩდება. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო მანდატური სამსახურის რეფორმირებას იწყებს. Სამსახური ბავშვთა დაცვის, მედიაციისა და ფსიქოლოგიურ სამსახურად გარდაიქმნება. სკოლის მანდატურები კი ბავშვთა დაცვის ოფიცრები ხდებიან. ასევე იცვლება ბავშვთა დაცვის ოფიცრის ასაკობრივი ზღვარი. ზოგადი განათლების შესახებ და ასევე პროფესიული განათლების შესახებ კანონებში დაგეგმილი ცვლილებები განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ პარლამენტს უკვე წარუდგინა. Რუსთავის მეტალურგი ვარჯირს განახლებული შემადგენლობით შეუდგება გუნდი 10 იანვარს შეიკრიბება და ვარლამ კილასონიას თავკაცობით პირველ ოფიციალურ ვარჯირსაც გამართავს. ფინანსური პრობლემების გამო კლუბი იძულებული გახდა რამდენიმე წამყვან მოთამაშეს დამშვიდობებოდა. ოფიციალურად მეტალურგი 6-მა ფეხბურთელმა დატოვა. რაც შეეხება ახალ წლეულებს მეტალურგის ღირსებას ცხინვალის სპარტაკის უკვე ყოფილი ნახევარმცველი 20 წლის ვარლამ კილასონია დაიცავს. დიდია და ბევრი არის. ნახევარმა გუნდმა ფაქტიურად უკვე დატოვა გუნდი, იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ იცით ცვლილებები არის როგორც ფინანსურად, ბევრმა არის სურვა ალბათ ხელფასის დაკლება, აქედან გამომდინარე ჩვენც არ შეგვიშლია ხელი, წამსვლელები ნახევარზე მეტი როგორც ვთქვი უკვე წასული არის და ამ ორ სამ დღეში კიდევ ჩამოყალიბდებით ვინ დარჩება საბოლოო ამ გუნდში და აქედან გამომდინარე ჩვენც მე იმის და მიხედვით დავაკომპლექტებთ გუნდს.
საჯეგახსრულების ნომერ მეორე ქუთაისის დაწესებულებაში შობის დღესასწაულთან დაკავშირებით ქუთაისის ეპარქიისა და საჯეგახსრულების დეპარტამენტის მხარდაჭერით მსჯავრდებულებისთვის დაწესებულების სამლოცველოში სადღესასწაულო წირვა ლოცვა აღევლინა. სასულიერო პირებთან და მსჯავრდებულებთან ერთად წირვას დაწესებულების ადმინისტრაციის ხელმძღვანელობაც დაესწრო. დღესვე სადღესასწაულო წირვის დასრულების შემდეგ რამდენიმე პატიმარიც მოინათლა. Შობის დღესასწაულთან დაკავშირებით სასჯელახსრულების დაწესებულებებში მოქალაქეებმა ვიდეოპაემნის სერვისით უფასოდ ისარგებლეს. სერვისის ხანგრძლივობა 15 წუთი იყო. მოქალაქეებმა პრობაციის ბიუროებში განაცხადი წინასწარ შეავსეს. Kronika პირდაპირ ეთერში ბრუნდება საქართველოს შეიარაღებული ძალების გენერალური შტაბის უფროსი ვახტანგ კაკაბაძე ქრისტეშობის დღესასწაულს ავღანეთში ქართველ სამხედროებთან ერთად შეხვდა. გენერალური შტაბის ხელმძღვანელი საშობაო ლიტურგიას ქართველ სამხედროებთან ერთად ბაზაზე არსებულ ქართულ სამლოცველოში დაესწრო საზეიმო წირვა ლოცვა 31 ბატალიონის კანაპელმა მამა ავთანდილმა აღავლინა. Ჩვენი ამოცანა ადგილზე გავეცნოთ არსებულ ვითარებას. ნახოთ როგორ ასრულებთ თავის ამოცანას ჩვენი დანაყოფები და რაც მთავარია დავამთხრეთ ეს პერიოდი შობის მოლოცვას. გვინდა რომ ჩვენ მებრძოლებთან ერთად შევხვდეთ ახალ შობას. Internet giganti Google 2013 წელს აჯამებს კომპანიამ გასული წლის ყველაზე მოთხოვნადი ვიდეო რგოლების ტოპ 10-ული დაასახელა. ვინ რას ეძებდა Google-ში 2013 წელს ნახეთ ჩვენი სიუჟეტი. Ინფორმაციას ვეძებდით და რა გვაინტერესებდა გასულ წელს ყველაზე ხშირად. Აღმოჩნდა, რომ დედამიწის მოსახლეობის უმრავლესობა ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ინტერნეტ კორპორაციისგან, სამეფო ოჯახისა და მათი შვილის შესახებ ითხოვდა ინფორმაციას. მეორე ადგილზე ერთსქესიანთა ქორწინება მოექცა, რომელიც საფრანგეთში დაფიქსირდა და რომელსაც პირდაპირი ეთერის საშუალებით გადასცემდნენ. Ამამბის შემდეგ კი დედამიწელების დიდი ნაწილი ახალი პაპის შესახებ იძიებდა ინფორმაციას. ინტერნეტ მომხმარებლების ყველაზე დიდი ყურადღება კი პაპ ფრანცისკეს მიერ იშვიათი ადამიანის მიღებამ და შეხვედრამ დაიმსახურა, რომის პაპმა უჩვეულო სიმსივნით დაავადებული მამაკაცი დალოცა. ამის შემდეგ მსოფლიო ტრაგედიამ გააერთიანა ბოსტონის ტერაქტი. Pakistanili gogonas Malala Yusafis gamosla. Ჩვენ ვაანალიზებთ სინათლის მნიშვნელობას მაშინ, როდესაც ბნელა. Pakistanili gogonas სიტყვები, რომლებმაც თითქმის მთელი მსოფლიო აატირა, Google-მა სიტყვა გამბედაობასთან დააკავშირა. 16 წლის გოგონა თალიბებმა თავში დაჭრეს მაშინ, როდესაც Malala თანატოლებს განათლების მიღებისკენ მოუწოდებდა. Კარგად, ამ სიტყვებში კი ინტერნეტ გიგანტმა ისინი გაერთიანა, რომლებიც 2013 წელს დაიღუპნენ. ბრიტანეთის ყოფილ პრემიერ-მინისტრ მარგარეტ ტეტჩერს, სამხრეთ აფრიკის ექს-პრეზიდენტ ნელსონ მანდელას და მსახიობ პოლ უოლკერს გასულ წელს ყველაზე ხშირად სერჩავდნენ. Ყველაზე პოპულარულ რგოლებში წყლისქვეშ ჰარმელ შეიკიც მოხვდა. დედამიწის მაცხოვრებლებმა ყველაზე გული სამაჩუყებელ და დასამახსოვრებელ ამბად ბეტმენის ისტორიაც მიიჩნია. ლეიკემიით დაავადებული პატარა სურვილის ასრულებაში მთელი ქალაქი და ამერიკის პრეზიდენტი ბარაკ ობამა დაეხმარნენ. Google-მა გასული წელი უკვე შეაჯამა. დაველოდოთ რა იქნება თქვენი ინტერესის სფერო 2014-ში. NBA-მ 2013 წლის სეზონის ოფიციალური 10 დანკი გამოაქვეყნა. წლის საუკეთესო ჩატანებში კლიპერსის ცენტრ დეანდრე ჯორდანი ლიდერობს. Ტრადიციულად NBA-მ წლის 10 დანკი გამოაქვეყნა. ჩატანებში მე-10 ადგილზე ჯეფ გრინი გავიდა. ბოსტონის წყალბურთელი მთელი სეზონის განმავლობაში საუკეთესო თამაშითაც გამოირჩეოდა. მეცხრე ადგილზე ლეიკერსის ლიდერი და თანამედროვე კალათბურთის საუკეთესო მოთამაშე კობი ბრაიანტი. ჯეჯეი ჰიქსონის ჩატანვა მე-8 ადგილზეა.
Miami Atlanta's Thomas is just LeBron shot and one mission this year. He looked like Superman. Xavier Hendricks shot and one Nipsey at the Ziavnista. His Lakers is after the Hawkins that I have. Kemba Walkeri რომელიც უკვე ორი წელია NBA-ში თამაშობს მეხუთესია. Მეოთხე ადგილზე Blake Griffin-ის დარტყმა. Mesame pozitsiaze Indiana's tsamqvani motamashe Paul George niqopeba. Jason Terry with defense. Way from behind takes it away. Chalmers. Paul. Meoreze LeBron James's chatenwa. Now it looked like he jumped out of the mezzanine to dunk the ball. And LeBron slams it right in the grill of the Boston Celtics. That jet got grounded. Here comes Chris Paul. The lob. Let's go! საუკეთესო ათეულს დიადრე ჯორდანის დანკი. შინაგან საქმეთა მინისტრმა ალექსანდრე ჭიკაიძემ სამსახურებრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპული პოლიციელების ოჯახის წევრებს უმასპინძლა. მინისტრმა მათ შობა ახალი წელი პირადად მიულოცა და საჩუქრები გადასცა. ბავშვებმა ალექსანდრე ჭიკაიძისგან ტელევიზორები და სათამაშო კომპიუტერები მიიღეს. ჩვენი ვალია ჩვენი დაღუპული თანამშრომლების შვილებს ვიზრუნოთ, დავეხმაროთ, ვანუგეშოთ ეს მცირე საჩუქრით საახალწლო და ნებისმიერ ახალ წელს, ნებისმიერ სასწაულო დღეებში ვცდილობთ, რომ ვაგზავნოთ ეს ჩვენ დაღუპული თანამშრომლების ოჯახები, რომ ისინი მარტონი არ არიან და ჩვენი სამეცნიერო გეჩვილდათ მათ. უხმეს მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ ალექსანდრეს იმ სიკეთისთვის, რასაც იჩენს ჩვენი ბავშვებისთვის. ახალი წელი მინდა მიულოცო შობა. ყოველივე საუკეთესო უსურვო მთელ ქვეყანას და ღმერთმა არ მოუშალოთ სიკეთის კეთების სურვილი. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია ასე ამათი გულების გახარება. წარმატებებს უსურვებ ჩვენს მინისტრს, ჩვენს მთავრობას, რომ გვერდით გვიდგას და ვაფასებთ მათ ესე მხარდაჭერას. Kronika პირდაპირ ეთერში აგრძელებს მუშაობას დიდ ბრიტანეთში ამერიკის სამხედრო ძალების კუთვნილმა თვითმფრინავმა კატასტროფა განიცადა. დაღუპულია 4 ადამიანი. ინციდენტი ამერიკულ სამხედრო ბაზაზე მოხდა. ოფიციალური ცნობით ვერტფრენი მიწასთან დასაშვებზე ახლოს დაფრინდა. მომხდართან დაკავშირებით გამოძიება მიმდინარეობს. Pentagonis ყოფილი ხელმძღვანელი მემუარებს აქვეყნებს წიგნში, რომლის პრეზენტაციად ერთ კვირაში გამართება რობერტ გეიტსი შეერთებული შტატების ლიდერებსა და მათ პოლიტიკაზე საუბრობს. დაწყვეტები მემუარებიდან უკვე დაბეჭდა გამოცემა ვაშინგტონ პოსტმა. რობერტ გეიტსი საკუთარ წიგნში ბარაკ ობამას მიერ ავღანეთში არჩეულ სტრატეგიას აკრიტიკებს. ამერიკის შეერთებულ შტატებში ციკლონი ჰერკულესი ქვეყნის ცენტრალურ და ჩრდილოეთ შტატებშია გავრცელებული. არ მუშაობს სკოლები, დახურულია მაღაზიები. ნიუ-იორკში ამ დრომდე არ გაუქმებიათ საგანგებო რეჟიმი. მოყინულია ქალაქის გარეუბნები, ქალაქის მერი მოსახლეობა სახლებში დარჩენას თხოვს. მსგავსი უამინდობა ქვეყნის მასშტაბით უკანასკნელი 20 წლის განმავლობაში არ დაფიქსირებულა. პრინცი უილიამი კემბრიჯის უნივერსიტეტში სოფლის მეურნეობის მენეჯმენტის დარგში 10 კვირიან კურსს გაივლის. პრინცი ყოველკვირეულად ლექციებსა და სემინარებს 20 საათის განმავლობაში დაესწრება. ისწავლას 2014 წლის იანვარში დაიწყებს კურსი, მარტის შუა რიცხვებში დამთავრდება. სავარაუდოდ უილიამის სწავლის პერიოდში საცხოვრებლად კემბრიჯში გადავა.
ახლა კი ვნახოთ როგორ ამის ვარაუდობენ სინოპტიკოსები ხვალ ქვემო ქართლის რეგიონში. Წალკა პლუს 2 გრადუსი დღისი დღამით -7 გრადუსი თეთრი წყარო პლუს 4 დღისი დღამით -6 გრადუსი დმანისში პლუს 1 დღისი დღამით -14 გრადუსი ბოლნისში პლუს 8 დღისი დღამით -4 მარნეულში დღისი პლუს 6 დღამით -3 თბილისში დღისი პლუს 6 დღამით -3 გარდაბაში პლუს 10 გრადუსამდე გათბება დღისი დღამით -3 გრადუსი რუსთავში პლუს 7 დღისი დღამით -3 ამით ქრონიკა ცხრის ნახევარზე დასრულებულია მომავალ შეხვედრამდე გემშტობებით ნახვამდის.